გავაჭვა. ამაში ერატოვას ბეთმენი მგონია თავი. რა ვიდეოს ვიღებ დღეს? დღეს ზედმეტად გახდილი თუ ვარ? ასეა. რა კარგია თბილისში უკვე იმდენად ცხელა რომ შემიძლია ხუთი სვიტრი აღარ ჩავიცვა. მე ვიპოვე TikTok-ზე ძალიან მაგარი ბიუტი ლაიფჰაკები. და ჩვენ გოგოშკებს ის რა სიტყვა არის? და ჩვენ გოგოშკებს ისე გამოგვადგება როგორც არასდროს. იმედი მაქვს. Ну да დღეს შევამოწმებთ, რამდენად გამოსადეგია ეს ლაიფჰაკები და საერთოდ რამდენად მომშავია. ამიტომ ჩემო საყვარელო გოგოებო და ბიჭებო. Ара. ამიტომაც ბიჭებო თქვენ. Пиу пиу. Ара, პრინციპში შეიძლება თქვენს გამოგვადგებათ ახლა, რა იცით რა ხდება, ხო? Да. Хом, დღეს წყალს ვსვავ. Хаб, Coca-Cola-ში ხომარ დავლევ. Да, კიდევ ერთი ფაქტი ჩემზე, ვსვავ თბილ წყალს. გინდ ზამთარი იყოს, გინდ ზაფხული, უსვავ თბილ წყალს. მოდი დავიწყოთ პირველი ლაიფჰაკი. საერთოდ დამოვიწყოთ რა ლაიფჰაკები ჩავიწერე. ჰო, დღეს სპეციალურად არ მისვია ბევრი მაკიაჟი, რადგან ბიუტი ლაიფჰაკები უნდა შევმოწმო და პროსტა არ წავის. პირველი ლაიფჰაკი ასეთია. Ара, майце ეს რა არის? აი, ეს არის. პირველ ლაიფჰაკში ამბობენ, რომ შეგიძლია წაისვა ტუჩზე თვალის ჩრდილი, შემდეგ წაისვა რამე ბლესკი და ნამდვილი პომადისგან ვერ განარჩევ. ძალიან საინტერესო ლაიფჰაკი არის და ძალიან დამაინტერესა. რადგან თუ ეს ლაიფჰაკი მუშაობს, შეგვიძლია 1000 პომადები არ ვიყიდოთ და გამოვიყენოთ უბრალოდ თვალის ჩრდილი. თან როცა ამხელა პალიტრა გაქვს ფერების, შეგიძლია ნებისმიერი ფერი წაისვა ტუჩზე, ძალიან მაგარია. უნდა შევამოწმო აი ამ წითელ ფერზე. ძალიან ლამაზი ფერი ჩანს. ой да садочем сарке чем фикс прайси сарке чемთან არის ესე იგი ვიღებ ამ ფერს ვა ისმევა ე what oh my god chance oh მართა ძალამაზი ფერია ცოტა თიმეშენია პირის გამოცრავება რადგან მეშინია რომ არ ჩამეხლაპოს რადგან პომადები მაინც იმისთვის განკუთვნილი რომ ანუ არაფერ ცუც ისეც არ შეიცავს რადგან ანუ გათვლილი არის იმაზე რომ თანდათან გეჭმევა. თვალის ჩრდილები არ არის მაგისთვის განკუთვნილი და მაგას თუ შევჭამ, არ ვიცი რა დამემართება. ალამაზ ფერია, ეხლა ბლესკი უნდა წავისვა. ახალი ბლესკი ვიყიდე. ოპა, ой, ლამის დაგვარდი. ყველი სალფეტკები დაგვჭირდება დღეს. ისე ხუთი ცალი ამოვა. მოვიდა რატო? ეხლა სველი მაგხელები, ეხლა ჩვეულებრივი სალფეტკი უნდა ავიღო. აჰა, რას ვაკეთებდით აღარ მახსოვს. ისეთი ლაგარი სუნელი აქვს და აი ეს ხმა მომწონს ყველაზე მეტად. არი ოხმა. კარგით. ისმევთ ბლესკს. ვაიმე, ამაზე რო შევაკიდე. God damn it. Wow. ჩვეულებრივ პომადას გავს არა? მგონი ეს ლაიფჰაკი მართლა მოქმედებს. მართლა ისე გავს თითქოს და ნამდვილი პომადა არის და არა რაღაც თვალი ჩრდილი გისვია. და ჩვენი შემდეგი ლაიფჰაკი როგორია? ოჰო, აი ეს ლაიფჰაკი რომ დავინახე. პროსტა. აი ვიცოდი რომ ჭორფების დახატვა შეიძლებოდა ბრალოდ ყავისფერი პომადით. ამის შემოწმება მართლა მინდა. მინდა, ახლა შევამოწმო. სადღაც მეგდო ყავისფერი პომადა. მეკვერე ყავისფერი პომადა მაქვს რადგან საერთოდ არ ვიყენებ. ესე იგი, ეს გოგო TikTok-ში იღებდა აი ესე. აი ეს დებდა თიცზე. ვაიმე, თიცზე რა დებილურად გამოდის. რა ხცარ გამოდის ეს რა არის? ამას შეხედეთ. ეს რა არის? ძალიან ცუდად ისმევა. აი ეს წავისვი რაც შეძელი. და ეხლა იღებდა ესე და ადებდა რამე ჩანს? ვა, არა, ცოტა ჩანს, მოიცადეთ. ანუ არ ჩანს. აი მე რა ცუდად ისმევა არა. ამით არ გამოვა მართლა. Done bad. ეგ ლაიფჰაკი ძალიან დებილობა. შეიძლება პოვადის ბრალია, შეიძლება ამის ბრალია და შეიძლება ჩემთვის ბრალია. აქვე დაიგებ. მაგრამ ეს ლაიფჰაკი ნამდვილად ჩაფლავდა. შემდეგი ლაიფჰაკი. ამ ლაიფჰაკში რატო ამბობ? ამ ლაიფჰაკში ამბობენ რომ როცა ტონალურს ისმევ, აი აქ თვალზე, ანუ წესი თვალზეც ხომ ისმევ და თვალებს რო ახამხამებ, ესეთი ხაზი ჩანს ტონალურის. წესით არ უნდა იყოს. ამისთვის არის ასეთი ლაიფჰაკი, ამ გოგოს მოგონილი. როგორც ბაზას იყენებს ბლესკს. გამარჯობა ცოტათი ახლოს.
დაგჯდები თაკ. და დაჯდებს აკ. მისი წავისვათ ჯერ ბლესკი. ოხო მოშორდება მე არა. გუბაზა. წავისვათ ბლესკი. კარგად ხოშიანად ის რომ არ დაგვენანოს. ბლესკის ბაზა წასმულია. ჯერ აი ამ ფერს ავიღე. როგორც იმ გოგონ გააკეთა, ზუსტად მასე უნდა გავაკეთო. ვაიმე. რაღაცნაირად ეწებიო გრძნობდა. ეს რა არის? ტრასაზე კი არ მივდივარ სამუშაოდ. აუ, თვალი მეწებება. ეს რა არის? აუ, ეს გასარეცხვი იქნება. აი, მე რაღაც ძალიან ცუდი გამოდი. აი, და ზემოდან დამატა ვაფერი და ახლა ავიღებ იმ ფერს, ტუჩზე როგორც მისვია. აი, ალბათ წავისვათ ეგ ზემოდან. ანუ ძალიან ბევრი ისმევა წესით, მე ამდენს ანუ არასდროს არ ვისმევ ძალიან ზედმეტად. ანუ ჩანს რომ ზედმეტი გისვია. იმას ისე ლამაზად როგორ გამოვიდა მიკვის. აი, მე ძალიან ცუდად გამოიყურებ. მაგრამ პრინციპში ცუდი არ არის. არა, თვალი მაინც ცოტათი მეწებება, აი ცოტათი მეწებება გრძნობ. დებილობა ლაიქა კი ამინდა გითხრათ, რადგან თვალი მეწებება. ანუ ისე მგონია თითქოს წებო მომენტი წავისვი თვალზე. კაი, იგივეს წავისმევ, ოღონდ მეორე თვალზე. ზედმეტად მახინჯურად გამოვიყურები უკვე. ამ TikTok-ის გამო. მაგრამ შემდეგი ლაიფჰაკისთვის ეს ტუჩის ბლესკი უნდა მოვიშორო, რადგან შემდეგი ლაიფჰაკი გვეოდება. ვა, სხვა შეიძლება ძალიან ადვილად შორდება. ეხლა ესე გადაუსვი და შო, მოშორებული არის. ესე იგი შემდეგი ლაიფჰაკი როგორი არის? მოკლედ ისმევს ტუჩის ფანქარს, ტუჩის გარშემო. ანუ კონტურს ცდება. იმას ამბობს რომ პერვენები ხდება რა, ანუ ასე წაისვრის ინამდვილეში. დიდი ტუჩების ეფექტი გამოდის და თან არ ჩანს რომ უბრალოდ დახატულია. აუ, უნდა გავთავო. საერთოდ აღარ არის ახალი. ყველაზე მაგარი ფერია და დამიმთავრდა და ვერსად ვერ პოვობ ამ ფერს. ყოლი სათლელი გამომადგა. თითქოს უულაშებს ვიხატავ. გოჟო. აი და დაბლდანაც. I'm really sorry, მაგრამ ეს რა არის? ახლა ცითა პომოდას წავისმევ. ანუ პრინციპში შორიდან არ ვიცი. რამდენად კარგად ჩანს, მაგრამ აი მე კამერაში რომ ვიხედები, ახლა ვხედავ. ამას ეს რა არის? ანუ კამერაში ჩანს, რომ ვითომ ანუ უბრალოდ დიდი ტუჩები მაქვს, მაგრამ სარკეში რომ ვიხედები, ვხედავ რომ კონტურის გარეთ გავედი. აი ამდენით. ყველა დღეს მოგიყვებით ხომ? როგორ ვიჩექით ასე ერთი თვე? აა და ჭამდი მხოლოდ წყალს. როგორ დავლია? ვა, არა და კამერაზე ფოკუსიო ჰონდა. ხო, ხო და ან კამერა კლაუს გავარ. სურათისთვის შეიძლება გავაგადგებოთ ეს ლაიფჰაკი, მაგრამ რეალური ცხოვრებისთვის ნამდვილად არა. მეტროში რომ დაინახავთ, ესეთ არსებას რა სიტყვი. ამ პოპოდი დავრჩები, რადგან მეზარებად მოშორება მაქის, რადგან სუ ბოლო ლაიფჰაკი დაგვრჩა. ესე იგი იღებს ტონალური საშუალებას, აყრის პუდრს და ისმევს სახეზე. და რო ისმევს, ანუ ძამაგრად ფარავს ყველა სახის ნაკლს. ავიღებ ახლა სულ სალფეტკებს, მოვიშორებ მარტო ტონალურს. სხვათა შორის მაგარი ლაიფჰაკი ჩემგან. მაკიაჟი უფრო კარგად რომ მოიშოროთ, უნდა დაასველოთ სახე. მე არ ვიცოდი ეს. Google-ში რომ წავიკითხე, მივხვდი რომ ამდენი ხანი არასწორად ვიშორებდი მაკიაჟს. უნდა ჯერ დაისველოთ სახე, უბრალოდ წყლით ესე დაისველოთ. მე გამოიყენოთ ან სველი სალფეტკი, ან მიცელარული წყალი, ეს უკვე როგორც გინდა. სველი სალფეტკებით ვიშორებ მე. ესე ვაკეთებ, ფერთო ვაკეთებ. აი თვალის ქვეშ მოვიშორებ, რადგან მანდ ისეთ ჩალუჯებები მაქვს ხოლმე. მაგაზე შევამოწმებთ რამდენად ფარავს კანის ნაკლს. აი მე ეს ტუჩები მაშინებს. აუ რაზგორ პროსტ. კარგი, მოდი დავიწყოთ. ესე იგი, ვიღებ ტონალური საშუალებას. ესე იგი, აი მე ვერი ხომ არა. ამდენ წელს ვსვი არ ვისფერო ტონა ჩემთვის. ჯერ ეს ხომ არ გამეხსნა. აქ მაგ გამოუთეგარი პუდრი, რომელსაც არ ვიყენებ. აი ესე პროსტ ავიღებ და ვაყრი. დავმიქსოთ. აი მე ყველაფერი იყრებ. აი მართლა აი რამდენი გადაიყარა პუდრი. ამ ჩალუჯებს ხომ ხედავთ? Oh my god, ტონა არის მართლა. მაგრამ გონი უფრო კარგად ფარავს, ცით
მაგრამ ალბათ იმიტომ ფარავს რადგან 5 კილო მისვია. ვაიმე, დღეს ჩემი სახის კანი მოკვდება. აკეთეთ ფარავს, შეხედეთ. აკეთან ფარავს შეხედეთ და შემდეგ აკეთან ფარავს. ტონალური ძალიან მუქია ჩემი კანისთვის, რა თქმა უნდა. ვა, მაგრამ მართლა ფარავს. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს ლაიფჰაკი ნამდვილად მომუშავია, რადგან ამას ალბათ კიდე პუდრი უნდა მივატკეპნო, რომ არ ვბზინავდე. ამ ტუჩებით კიდევ ძალიან creepy ვარ. ოღონდ ეხლა სახე და ჩემი დადის პერი განსხვავდება. ვაიმე, ახლა შემოჩენი. შეხედეთ, აქ თითქოს და ანუ სახის მაგებრად კარტოფილი მაქვს. არ კიდე ამაზე მე დავამთავრებ ამ ვიდეოს და მალე მინდა დავამთავრო, რომ ეს ყველაფერი მოვიშორო. მადლობა TikTok-ს. ასეთი უცნაური ლაიფჰაკებისთვის. ხოლო მე ამაზე დაგემშვიდობები. ჩავხვდებით უკვე სხვა ვიდეოებში ძალიან მალე. ნახვამდის. როგორ მომიჩორო ეს? ესე რომ იგივე კлауდს გავარ მართლა. Just like me, it's a good thing.